გამარჯობა მეგობრებო, 1 2 3 4 5 იმედია და ლაიქე და წავიდა ქართული კერძების რანკინგი მეგობრებო, ვის რა გვიყვარს? ბევრი ლაიქები, ბევრი კომენტარები და მოდით ერთად ვნახოთ თუ რისი მირთმევა გვიყვარს ხინკალი. მე მგონი რა ვიცი, მე ჯერ არ ვიცნობ ადამიანს, ვისაც ხინკალი არ უყვარს, ამიტომ აი ეხლა მომინდა სუპერ იქნებოდა ეხლა. პირველზე რა თქმა უნდა ფხალი. ფხალი, სიმართლე გითხრათ, არ მიყვარს რა უქნა ახლა. აი, ნებისმიერ სუფრაზე რა უნდა მოხდეს, რომ ფხალი მომინდეს. მეათეზე, არა, no. შემდეგ ჭათი და ყველი მიყვარს და თან როგორ მიყვარს. მე ორეზე ალბათ კი, მეორეზე იყოს. შემდეგ, წვადი. სუპერ, მესამეზე ძალიან მიყვარს და რა თქმა უნდა, აი ახლა არის მწვადის სეზონი. ტოლმა მიყვარს ძალიან, ამიტომ მეხუთეზე, რა ვიცი, მე მგონი თითქმის ყველაფერი მიყვარს ღომის გარდა. დამაპატიებს ყველა, ვისაც ღომი უყვარს, მაგრამ მეცხრეზე მე არ მიყვარს. ბადრიჯანი, შემწვარი ბადრიჯნის ესე რულეტიკები რაღაცა შიგთავსით, თუნდაც მაიონეზით, თუნდაც უბრალოდ ნივრით დამწვანილით მიყვარს ძალიან მე ოთხეზე. შემდეგ ლობიო, ახალი გაკეთებული ლობიო, ბევრი მწვანილით და თონის პურით, რა თქმა უნდა მჟავე კიტრით და რაღაცა მჟავეთ. აჭარული ხაჭაპური, სიმართლე გითხრათ, არც ისე ძალიან, მაგრამ ნუ შეიძლება, კაი, მერვეზე და მეშვიდეზე დარჩა. რა თქმა უნდა, ხაჭაპური, თუ ლობიანია, ვერ ვხედავ, ლობიანია, არ ვიცი, მოკლედ, ნუ, რაც არის, რა მნიშვნელობა აქვს. ბევრი ლაიქები, ბევრი კომენტარები, მე ძალიან მომეწონა და შენ კომენტარებში დამიწერე, თუ რა გიყვარს ყველაზე ძალიან და რას დასვევდი პირველ ადგილს.